ამბავი მეფეზე მოგონებები, რომელშიც ირაკლი ჩარკვიანის სხვადასხვა პროფესიის 100-მდე ადამიანი ხსენებს. ფონდ ავტოგრაფის ახალი პროექტის პრეზენტაცია მწერალთა სახლში გაიმართა. კრებული ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალების დღესთან დაკავშირებით გამოსცეს. წიგნის პარალელურად საღამოზე ირაკლი ჩარკვიანის ფოტოები და საზოგადოებისთვის დღემდე უცნობი მისი რამდენიმე ნახატი გამოფინეს. მოვლენა როგორც იყო და არის ირაკლი ჩარკვიანის სხვადასხვა ძალიან ცნობილი ადამიანების მიერ იქნება დანახული ახლული ზოგადად მისი როგორც პიროვნული თვისებები აგრეთვე მისი როლი თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში. მთავარი ამოსავალი წერტილი იყო რომ მაქსიმალურად სუბიექტური ყოფილიყო თითოეული ადამიანის ხედვა. პროფესი იყო ჩნდობა და წარმატებული ჩნდა რომ შეექმნა ირაკლის მეტნაკლებად სრული სახე. მაგრამ ამბობ ხოლმე მე რომ ადამიანის სულსახეს ვერაგულს შეერთებდი, იმიტომ რომ ადამიანი უსასრულოა, ყველა ადამიანი ასეა და ირაკლიც ასე იყო და მარტივი ადამიანი ირაკლი ნამდვილად არ იყო როგორც мама მას ქემილიაზე. კიდევ ერთხელ გავიმეორო ეს, მაგრამ საკმაოდ სრული სურათია მისი შექმნილი. ძიგნის იდეა ემსახურება იმას, რომ ირაკლი ჩარკვიანის შესახებ კიდევ უფრო ზედმისეულად იყოს საზოგადოების ცნობილი და საზოგადოება მის დაინახოს არა მარტო როგორც მუსიკოსი, არამედ სხვა უფრო სხვა მხარეებით, მისი ადამიანური მხარეები როგორ იყოს. ოფიციალურ ერთობებში პარტნიორებთან და კოლეგებთან დამოკიდებულებაში